გიორგი გაჩაჩილაძე, იგივე უცნობი, საქართველოს მოქალაქე, 42 წლის, მაგრამ ასა კი არ ეტყობა. 2009 წლის 20 იანვარს პროტესტის ნიშნად საკუთარი სურვილით და მამუკა ღლონტის დაჟინებული თხოვნით აღიკვეთა თავისუფლება და გახდა საკანი ნომერი 5-ის პატიმარი, ამავდროულად ტელეკომპანია მაესტროს თანამშრომელი. თვლის, რომ ბოლო წლებში განვითარებული პოლიტიკური მოვლენების შედეგად საქართველო გადაიქცა ციხედ. იგივე აზრზეა მისი თანამოაზრე გუბაზი. იცხოვრებს საგანში მანამდე სანამ სახლში რემონტს არ დაამთავრებს. გახდით რეალური პროტესტის რეალური მონაწილე, ან გახდით. იფიქრეთ, იკამათეთ, იმედოვნეთ და იცეკვეთ დილამდე. Ой, сара, жера давицод 1 წუთი რა, ცოტა გავირეპეტიციო რა. Ავი დაგვანებე რა, მიშა, წადი რა. წადი რა, გარუჩი, თავი დაგვანებე. დაგვანებე რა, თავი რა. Всё, кайга, давицეს იმ. თავი დაგვანებე რა, მიშა, რა, წადი რა. ოჯენდე უნდა ვიყო ვერ გავიდე დაგვანებე რა თავი რა როგორ ჩემი ხალხი იტანჯება მეცეზე უნდა დავიტანჯო რა ხავარ არსა დარგავდივა როიცოდე რა არსა დარგავდივა რა მუზა მომდის ლექსებსაც წერ საკანში ნომერი 5 აი ეს ლექსი დავწერე გუშინ ეს ლექსი დავწერე როცა ჩემ თავს არ ვეკუთნოდი რა ონკანიდან წყალი მოდის. ატალახდა მთელი ეზო. სულ ყველაფერს ხედავს მიშა, სულ ყველაფერს ხედავს ვანო. ეს ბავშვები ჩვენ ეზოში აივლიან, ჩაივლიან. ხომ არაფერს აშავებენ, მაინც დანაშაულია. აი ესეთი ლექსი დავწერე. ესეთი რაღაცები დავწერე ჩემო მეგობრებო და რა ვიცი რა მინია ყველა გამღვინა და გავა ახალი მუზები მომდის ეს ყველაფერი რა ვაღა რა ცხოვრება მომვიდა და რა ცხოვრება მომვიდა პროსტა რა ცხოვრება როგორ ცხოვრობს ხალხი პოზა ჩემამდე არ დადის რა ეხლა რომ სახლში ეხლა ტელევიზორს უყურებ რატო უყურებ ტელევიზორს გამარჯობა. მე ხომ არ გაწუხეთ? ვა, გამარჯობა. როგორ ბრძანდებით? მე ყველაფერი მაწუხებს. ჩემო დაიკო. გული მტკივა, ჩემო დაიკო. აი მყოფას რო უყურებ, ამ ხალხს რო უყურებ, გული მტკივა, ჩემო დაიკო. წამებს გამოგიწევთ. წამლები არ მინდა, მე უკეთესად აგიწერ, ეხა როგორ მტკივა და რა მაწუხებს. ერთი წუთი შემოდი. ეს ლექსი გუშინ ღვიძარიმ დავწერე. ანუ ატანო გულ წარმკანა უცხოდ მარებო ანუ ბანო განო დონო შესადარებო გადარეული გულო გადასარებო აჩუ ჩემო ცხენო განაწენებო ვისი სულიც რუს გენაცვალე მიპასუხეო სად დავემალო მზეს და რუსავს ჩემო ზმანებო ზაგარი მაქვს მაგარი ზაგარი მოდი კაბა აიწიე თავს რა ტიფარებო რევოლუცია აღარ მინდა ვარდი დაიმახსო რომ მეც აღარ გეტყვი მიში გვახედა წადი მიში გვახედა წადი ეს ლექსი დავწერე. შემიძლია რომ ჩამოვიდე? ჩამოსკუპდი. მადლობა. გერბაზო მეგობრებო, ჩემო მეგობრებო, ჩემო ძმებო. თქვენ აქ დარჩებით? არა, მე გავდივარ. გადიხართ? კარგი, გადმოგირეკავ ჩემო. კარგი. და დემინდა ახლა ზარი შემოუშვათ სტუდიაში. დიახ. ეთერში ვარ.
Diye getir şikar genel sonu. Kaymeşvil o şengayi ikari. Aygi uğret teli ocağıydı. Marvici ne da şengayri mamuli şile bir kavde eskvela. Sayda mravali rad şeyle ba. Ay ise kargata asrule makvela pe şvilo. Şen ragi da ma şen martla pati mari unda iho. Martla pati mari unda iho. Aba ეს არის საქმე გააფსო ამ თავრობა ციხე არაპროფესიონალები. ყველა პატიმარი პატიმარია განა, აიშვილო ნამდვილი პატიმარი ხარ შენ მართლა. აბა ბალეში გო. მე აქ უნდა გავიყინო როგორც ჩემი ხალხი იყინება გარეთ. ობძანდი. გაუმარჯოს. გამარჯობა. შეიძლება. ობძანდი, დაბძანდით. ამა აბრძანდი, რაშია საქმე, დაბრძანდი. ამარჯობა ჩვენ ვართ ჯეობარის მონაწილეები, რა ყოფილი. ხო გახსოვს ადრე რო იყო რა ჯეობარი? მახსოვს, მახსოვს, აბა როგორ არ მახსოვს. ერთი წუთი მალაპარაკებ შენ? ხო და რაღაც შეკამათება მოგვივიდა რა ჯეობარის დროს რა. ხო და ხა არავინ აღარ არის ისეთი ადამიანი, ვისთან შეიძლება ავიდეთ რა და ვილაპარაკოთ რა. მაგას აიქცა რა. ხო და გაქცეულია და შენთან ამოვედი რა. ხო და რა მაინტერესებს რა რაშია საქმე ახლა გეტყვი რა გარჩ ერთ-ერთი პლუს მინუს შეხვედრის დროს აი ამ ადამიანმა არასწორი მინუსი დამიწერა რა ბიჭო არასწორი რას ნიშნავს და ჯერ ერთ-ერთი ადამიანი ლაპარაკე ძმაო ლაპარაკე პირზე ხელს გაფარებ მე ხო და არასწორი მინუსი წამოვიდა ჩემს მიმართ რა ე დავდო ხო და ეს როგორ ერთი წუთი როგორ მეუძღ მე როგორ ჩავთვალე ისე გადავა ერთი წუთი რა ერთი წუთი მე ბაზარი არა ერთი წუთი ერთი წუთი შენ ძმაო ადრე გიხედა დაახვი აქედა რა დავაი დავაი თქარა დროზე შენ კიდე ბიჭო რა არიცი მოიწიე დავაი აქედა ბიჭო ხელი რატო გამართო რატო დამართე ხელი მითხარი ოპოზიციონერის ხელი ტკბილია ძმაო. აი ე. აა ტკბილია. ო ტკბილია. ო ვაფშე გამიარა ტკბილიებმაც ეს. აი ძმა, კაი, კაი. აგრა დარჩი რა შენ რა. ჩემო ტკბილებო, მე მინდა ესე იგი აქედან მოგეფერო და გითხრათ რომ როგორ თქვენ გცივათ, ეხლა გარეთ გახართ ისე მცივა მე რა. როგორც ჩემი ხალხი იტანჯება, ისე ვიტანჯები მეც რა. მე აქედა გამომსვლელი არავარ ნახდათ რა. ზარია გისმენ? გიუჩ, გიუჩ გაუმარჯოს. გაუმარჯოს. ეხლა ციხეში ვარ ჩვენ, გაუჩი გეძებთ რა და. გიპოვე და შენ რომელ დეკორაციაში ზიხარ? მე ხუთეში, დო. აა, კაი, კაი. ო ჩემო ძმაო გსურთ გესაუბროთ ჭეშმარიტ საგანზე სადაც ზედამხედველი და პატიმარი ერთად სეირნობენ სადაც ციხის უფროსი ციხის უმცროსი თან სადაც ქურდი და არიფი ერთად ჭამენ საჭმელს სურთ გესაუბროთ ჭეშმარიტ საგანზე შენ ვინახარ მე ვერი ძმა ვარ რომელმაც უნდა გადაგარჩინოთ აი ესეც მთავრობის მოსკიდული აგენტია მინდა იცოდეთ რა ყველა მინდა იცოდეთ რა მთავრობის კაცი რა ჩემო ძმაო ყველა მთავრობის კაცები ვართ ამ ცხოვრებაში მოდით გესაუბრებით ჭეშმარიტ საგანზე დააკვირდით რა მთავრობის კაცი მომიგზავნეს რა ჩემო ძმაო შენ აცდენი ხარ ჭეშმარიტ გზას გამომხევინე და მე წაგიყვან ჭეშმარიტებისაკენ ო დიდო მამუკა ღლონტო შენ გაუნათლე მას გონება ო გამომხევი ჩემო ძმაო და მე გადაგარჩენ ვერ შემაცდენ ძმაო. ანი ბანი ხარ თუ განი დონი დავაი რა აქედან რა. მე შევთხოვ ისევ. დიდ მამუკა გონს. ო დიდ მამუკა. ო დიდ მამუკა. გადღესია ხალხი რო უგვირდები პროსტა რა ვიცი. გისმენ ეთერში ხარ გისმენ. ალო გამარჯობა. გამარჯობა შენ გენაცვალე შენ გაიხარე შენ კაცო შენ გენაცვალე მე რა აი მალადე შენ მალადე მე გეთაყმები ყველაფერში ამ და სად იყო ეს თავრობა
შენ რომ ამბობდი, ზამთარი როგორ გადავაგოროთ? სადი ყო შენი, სადი ყო ელთავრობა, შენ რომ წამოწი უშუქობის პრობლემა, წინ შენ ხარ მინუსი, მე კი პლუსი, ზამეკანი უსი და ცელსიუსი, თუ როგორაც იყო ეს არ ვიცი ზუსტად. ხო, ის როგორ იყო, ის როგორ არის, ერთი შემახსენე შეგირეთ ზოლე, ისა ხახუნდი უსში, ხახუთი უსიო, თუ როგორ არის? ახუნეუსი, ახუნეუსი. რას არის თქვენი? შენ მთავრობის მოსყიდული ხარ. გელაცალე, თქვენ გაიყარეთ, ესე როდის გამოხვალ დერფის სული მაქვს 20 ლიტრიანი მაქვს სუფთა, წერი ამ კიდემ ხელს. ერთი თქვენთან დაჟდე დავლიო. თქვენ გელაცალე, ის როგორ არის აჩუაჩუო? აჩუაჩუო როგორ არის ისა? აი თქვენ გელაცალე და ლალა დესტრა. აი ხომ ხედავთ არა მთავრობის ხალხი როგორ გვავიწროებს. მაგრამ მე აქ ინა გამოსული არა ვარ, მინდა იცოდე. Alo, გისმენ, დიახ. Alo. დიახ, გისმენ. გამარჯობა, მე ვარ გიორგი 7 წლის. ვაგონი მიქრი სიმღერე და. აი, 7 წლის ბავშვებს რომ მოგიგზავნიან, რაღაზე უნდა ელაბარაკო პროსტა. მობზანდი. მობზანდი. ვა! Ağulo ha, yuş. Kubazis gaumarjoros. Ağ rogora khar, a. Ağlar, avizi ra, ay ra mogidan khe da. Daje, daje, o marto var. Marto var, akcept qurad. Es is istoriuli ambave khla es. Es shen akhar vaktivrad. Es ra. Shen martoobos bolo boego khla va. Es ra, ri? Es ari tuti khushi khla marto ro arigo. ის კი იქნება გემრიელად რა, შენ გაუზიარებს, შენ დარდებს და ამბებს და როგორ გითხრა, არა, აბა. დუდი ხუჭი რა მინდა, ვერ გავირა. დუდი ხუჭი რა. ამა სახელის ეს არის გეტვის სახელი. გიორგი არის გუგავა, რა გიზა შენ ამბავში. გიორგი უა, არ მინდა ეგა. აი, გორისტები მინდა ეხლა მე აგი თუ ძმახა რა გადაი. ეს აგი ახალ მომიტანე დაავდე ფაქ ძმაო ხანდახან გავერთოვი რა. ეს ფული წამოგივე რო. აი ეს პური მომენტანე ვა შენ გაიხარედო. პურის ქვეყანა ვარ და ეს რო ეს კლიბია დახერხავ და გაიბარებ. ოქეთო თუმობე გაიბარებ. აი მინდა ეს კლიბი და ის რა თმინდა კაცო. ა მე ახლა რეალობაში წავედი, აი იგი უცბო ვიფიქრე რო. არა რა ვიფიქრე ისეთი ამბავეო. ე ლამთავრობის ხელში ისტორიულად მართლა რეალობაში ვარ, გაგი ციხე აბა რა არის ეს ქვეყანა რა? მარა ეს არის რა, ეს არის რაღაცა კაცი ჯამიობა, აი რასაც ჯენ უძლებ ეს. ეს რა არის, კაცო, ეს ამდონეზე უნდა ვიყო და აა. ოღონდ ეგეთრება. აი ეს შენ, ეხლა შენ აკეთებ აა რაღაცა საოცარ ერის საგმეს აკეთებ შენ ეხლა. ეს არის შენი ისტორიული მოვლენა და რაღაცა. ეს ამა შენ თუ თავი დაუღარე, ესენი შეკჭამენ, ესენი არიან გლებივით. როგორ შეკჭამენ იცი? აა ეს აა. აა შუა. აჰე, აი. გლები. ხან ერთხელ კიდევ შეკჭამენ, შეკჭამენ მეორე, მესამე, რა ვიცი? აა აა შეკჭამენ. ან თალა გონა ჩემო გუბას, რა ვქნა ჩემო გუბას? აჰა. ყველა ჩვენაირი ხო არ იქნება, რა ვქნა გუბას? ჩვენ გადავგით ნაბიჯი რო გავ წინ გავილაშქრეთ, ხო ამ ხელისუფლებაა თუ როგორც არის რა, უხდებია. ჩვენ ახლა ჩემო ია კიდე გარი ყავს ქალები ისეთი ქალბატონები ყავს, რომ მართლა ახლა მიტინგები და ამბავი რო იყო. ჩვენ ქალები წავიყვანენ კანცელარიას და დავაყენეთ და არ დაშვილან კაცები დაგვიშვამდნენ. ახლა ეგეთი ამბავი იყო, იცოდა? ქალი ყოველთვის იყო მაინც უფრო მეტგარი და ისეთი ამაყიო. ქალმა გადააჭინა საქართველოს ამარბი ქალი ყავდა მეფე ჩვენ ერთ პერიოდში ყველაზე ისტორიულად ვიზა ახლა ყველაზე ისე რენესანსულ ხანაში. ხალი არ არის ისა იმაში თუნდაც ის რო არის მისტერ და მისის სმიტებში რო არის ხალი არ არის იქ მუხას რო დაიდა და ბუო და რო ესვის აფერგებს აზონეთებს საერთოდ რაცო ეხლა ის ახალი გადმოწერე ონთი დრო არის აკედა რო ისვის ესე ბიჭო სამი შვილის დედა რეებს აკეთებს ხალი არ არის ხო მე აძაო ზარეზა ზარია კიდე გისმენ გისმენ ეთერში ხარ გისმენ ეთერში ხარ? ეხლა ესო. რა არის? ეხლა საკავზე საქცე. როგორ ამისენ? ნუ რა? გუბას. ეს არის ეს სწორია ეხლა მართალი რასაც აკეთე. აი თელი დღეა ეს ასული ხარ, მაგზი ხარ. ხო ჩამი ვარ და ერთერი ხარ. ეს არის ასი
მეგობრობა არ ვერ, ნუ ნათელაშვილის თელი დღე ერთი და იგივეს ბოთავს ისიც, ნუ რამდენი უნდა გაკაჩოს ხო, ნუ რა არის, ეხლა ეს მე როგორ მოვიქცე? კარგი, ეხლა ვეღარ მოვსულარ, მოკლედ ვეღარ ასადა, აიცა. შენი ძი რაკე, ნიდავი ჯობია. ისა, შენ რო წახვალ, გასაღები დატოვე ტილოს ქვეშ რა. მე მოვალ გავაღებ, დავჯდები, ვილაპარაკებ და ის თო ჩართული იყოს. და დაი. და თქვენ ამდენი დრო არ აქვს. მოვალ, მოვალ მოკლედ. ბომში და ავაშობაში ჩამო და აი დღეში ვარ ჩემო გუბას, ესე დღეში ვარ ჩემო გუბას რა. ალგი და ჩამოთ. ჩამოთ რა. აძაღ აი ზაღნა, დავიჯამოთ. აბა ესე შეერი რა შეიძლება მართლა. რა არის იცი როგორ ჩემი მე გამოვაცხადე რომ ასაჭმეს არ შევჭამ რა. სანამ ეს ხელისუფლება არ წავა აქედან. მე თქვი არ შეჭამ როგორ შეიძლება. აი მე თქვი იმ არა, სანამ ეს ხელისუფლება რაცო. საჭმელი მოვიდა აგელა. არა მე გითხარი რომ არ დავაკარე პირს მეთქი რა. ყო პირს არ დააკარებ, როგორ გეკადრებო კაცო. მეუბნები. საჭველი მოიტანეს და ულაჭამ არ შეიძლება კაცო, ეგეთ და შიმშილობა და ის გამომილო. არა, რაზაგებია, მაგრამ ნუ ჩვენ ეგ არ არის ხოლმე. თუ ეს შიმშილობა, მოდი ნახოს ამ თორობა მაშინ როგორია, როგორ შიმშილობ ჩვენ და როგორ როგორია შიმშილობა. აი ესე ნახო როგორ შიმშილობ და ეს რაღაც. დიდი შიმშილო, შიმშილო შეიძლება. აი ესე ნახო როგორია შიმშილობა. აი აა მიდი შიმშილა ბოლომდე შენ მიდი. მიდი შიმშილა. აიზია თუ შიმშილია მართლა ნახო როგორია შიმშილობა და როგორია. მიდი. ეს სუმოა შიმშილა რა და სოდოვია. აცარი. ველი ამბავი არის. მე არ მინდა ახლა მე ერთი ორს წავიზიდებ და ეგარი. მეორე არა, მეორე არ მინდა. აღო შეგაწუხე. აი ბოდიში რა. წავიზიდებ ერთი ორს. მერე საღამოს ბაიც გამი ვარ მისასვლელი და კარგად ამ დავწევი შერასიზა. რა ვიცი მე წავა რა ლექსები მაქვს დასაწერი ძილში რა და აი გაი გაი გელასვალე მაინც ასე და ფურცელ ზავიღებ რა ვიცი თუ იქნებ რამე მომივიდეს რა აი გელასვალე ჯორ არ დღეში ვარ დაგვანებე თავი ბიჭო აი რაც დაგვანებე აი სტურული ისტორია. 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 ჰოი რა მოვა როგორ გადაიღო იმან ვიდეო გაწუ რა როგორ გადაიღო აი ეს არის და აბა მაგრამ როგორ ლე რა ახალ ვიდეო მოვა აბა გაიხარო